ვა ჩემი როგორ დავიღალე ბიჭო. აი ამ კედელს გონი იმაზე მეტი დრო ვაშენებდით, აი რაც აქ ავართ რა. ოხ თვეჩი დავიღალე მაგრამ ხელებს ვიღავ გიცმო. ხო, აბა, მაგრამ ის კიდე კაია, იმიტომ რომ მე მონსტრები რო შემოვიდეს, ეგ კიდე უფრო ცუდია. თან წყალთან ახლოს ვარ თურმე დავალეოთ, მაგრამ არილიანია. ხო, რა თა, ხო, ხო, წყალი მარილიანია, მაგრამ თან რაღაცნაირია, გალავანისნაირია რა. ო, ბიჭო, სანამ ის გამოა, რამდენი ხანია ძმას ძინავს, გონი არს გაღვიძებულა. ფეჩ, მოიცა შეუბოწო. აკუ, გაიღვიძე. გაიღვიძე. არ გაიღვიძა კაცოჩი. აი გამო ხო ხედავ არ უნდა ძმას გაღვიძება გამო უკვე. აუ იმენა ყვერცხი. აი ბრატ, გეთანხმები. ვერ არის ის რა. აუჩი. მოდი რამე გავაკეთოთ რა. ვიჯდეთ, ვილაპარაკოთ, აბა რამე ანეკდოტი მოგიყვე. ნახე, ესე იგი. რა ქვია მდიდარინვალის? უძრავი ქონება. კარგი. აი მიდი აბა, აუ მოიც, აუ ჩემო, აუ მუცელი ჩემი, აუ აი ბიჭო, საჭმელი ხო არა გაქე? ფშია მაგრად. საჭმელი უმი მაქ. აუ ხორცი ცოტა, მაგრამ ეს ცოტაა ძმაო. ეს მაქსიმუმ გვეყობა და დღის ნახევრამდე. ღუმელი არა გვაქვს? აი წყალი, ვატერი. არა, აზრი არა აქვს ბიჭო, წამო რა საჭმელი მოძებნებ თორე. აი ამ ორი სისქელა სტეიკი დრას გავაკეთებთ. ვერცერ აქვს. გეთახვე და წამო რა. წავედით გავიაროთ რაღაცები ვიშო. ხო, სადმე ვიშო. ახლა ხოლმე დავტოვეთ. არა, არა, ბადეები იყო, მერე შულდისრები გავაკეთოთ თურმე. ციხეა. თურმე ქვები, აი ბარი დავტოვე პატარა შინაარსის ქონე ტექსტს, რო გიშველონ რა. სოს. ბიჭო, თვითფინავები თუ გადაიფრენენ, რო დაინახონ რა. ეხო. აი წამო ძმაო, გავიდეთ გარეთ. აუ ეს კამკარებს რამდენი ხანი აკეთები შენ შენი ხელოსნებით. მე ხო, აუ მამაში დატოებული რაღაცა. ერთად. აი დროზე. აუ ფეხი. აუ ვინა დაწებული? აქ ცოტა. აი დაიჭირე, დაიჭირე, აი მედიკამენტები მაქვს, ფარმაცევტი. ეს ნუროფენი მიშველი ის? კი, აი წას ავავსე. და რავი წამო აბა იქით რა, იქით არ ვიყავით. აი იქით ხო წავედით, მაგრამ აი აქეთ არ ყოფილვარ. მოიცა, ეხა დაფიქრებულვარ ბიჭო. აი კიდე დაიჭერე თუ გინდა. ეხა დაფიქრებულვარ ბიჭო. თვითფრინავი რო ჩამოვარ და ცხვირი არ ქონდა, აი. ცხვირი არ ქონდა? ხო, ანუ თვითფრინავი ხო დაიშალე იქ, ეხა ისეთ სიტუაცია ქონდა, რომ ფიქრის თავი არ მქონდა და ეხა დაფიქრე და თვითფრინავის ცხვირი ხო სადღაც უნდა დაცემულიყო. და ის შეიძლება ბიჭო ადამიანი იყოს უცხალი. აჰ, წავედით. მორბის. თურა ვიცი გადავცურავ. ობა. ფეფეხი როგ ტკივა დაგავიწყდა? ბიჭო, გადავიხვიე და ისე ძარაღავ. კაი, წამოდი. ეს პატრაუზივი ძალიან კარგია. ანუ თვითფრინავი ჩამოვარდა აი იქიდან რა. აი ეს. ანუ აქეთ აქეთ მოფრინავდა, ხო, აი აქეთ უნდა იყოს. და ხო. ოპ, აი აქ რა არის? ყვავილია რაღაც არ არის. ძროხა. ვა, ძროხა. დილა კუძულია მეში. ე, თვითფრინავი ხური, თვითფრინავი ხური. სო, სო. აი. აი, ვიღაცა კიდე ზის, ვიღაც ტიპი ზის. დროი, დროზე გადავცურავთ. დროზე გადავცურავთ. უფ, მარა უკვე. სო, სო, დროზე, დროზე. დროზე უნდა მივიდე, დროზე უნდა მივიდე. ე. ვა, სო. აუ. ე, სო მიამები. სო, ვიხარ შენ? შენ ვინ ხარ? ჩემ კარგა კიდე ხარ? მე მოგუძოზე. კი, მე დავრჩი ახა. შენ აქ რა გინდა? მე თვითონავით მოვდიოდი და უცხო ჩავარდა. მარტო მე არა, ჩემი ძმას აქ არის, უბრალოდ კანიბალები იყვნენ აქ და გაიტაცეს. ბიჭო, წადი შენაბა ნახე თვითონავში რამე ხო არ დარჩა კიდე. ხო, წავა. აი, აბა შენ მომიყევი, აბა რა ხდება? აა, კიდე ერთი იყო, ერთი ადამიანი. მომსახურე პერსონალი ხო? მომსახურე პერსონალი იყო, დიახ, ძუნა იყო, აგეს. ой გარდაიცვალა რომ ჩამოვარდი და დავმარხე აქ. მოც შენი ძმა სად არის? არაფერი არ არის გიო. მაგას გეუნები, შენი ძმა გაიტაცეს. მე ღამე იყო, მე უცბა ჩამეძინა თუ გამთიშეს, არ ვიცი რა მივიდა და დილით აქ გავიღვიძე. დე. ვო. გონი. გამჭედება თქვენი რო იყო ჩემი ძმა. ხო. აი ამით გაუყვეთ. აი ამით ხარ წაიყვანეს. ბატონო, თქვენი სახელი?
სახელი რა არის? და კარგი დავიწყე. გონი ძალიან დაარტყა ძმაო, ძალიან დაარტყა. კაი, თუ სახელი არა გაქვს, რა დაგარქვაბა? კარგი, მოდი. ბიჭო, პილოტი, პილოტია. პილოტად დაგარქვა. გთხოვთ რა, არ გენდობით არც ერთს. კაი, ბოდიში რა. კაი, ბიჭო, პილოტი იყო და პილოტად დავარქვათ. ეგ რამე ცუდი ხო არა? არა, სახელია აი ამ ამას რომ მართავ შენ. კარგი, სეგი იყოს, სეგი იყოს. მისმინე. სახელი არის, როცა პილტს ვიტყვით, შეანუ შენ გეძახი და უნდა მოხვიდე. კარგი, კარგი. და ერთი რა მაინტერესებს, ერთი რა მაინტერესებს უნდა გითხობოდი? კარგი, სმენ. ეს ის ხლი. იმისგან იქნება. თავის მეგობრის. შენი ძმა შეთვალწი იყვანე ეს? მე ეძინა, ეძინა და ეძინა და წაიყვანეს. ეს ის ისხლი იქნება. არ ვიცი. მე ეძინა და ხმები გავიგე, რომ გავიღვიძე უკვე დაკონელი ყავდათ. კაი, ბიჭო, მაშინ წავედი დროზე. სანამ მოკლეს ძმაო, სანამ დახოჩეს დროზე, რა, ბრა, სალაპარაკო დრო არ აგვაქვს. კარგი, სისხლს გავყვეთ. შეიძლება გქონია, რომ შენი ძმის არ იქნებოდა, იმიტომ რომ აბორიგენები როგორც საკითხული მაქვს ჯერ არაფერს არ უშავებენ, მიყავთ და შემდგომ ჭამენ. მე როგორც ვიცი, იმედია ყველაფერი კარგადაა. მაგრამ შეიძლება რომელიღაცა აბორიგენი იყო დაჭრილი და მის სისხლი აუცილებლად გავყვეთ ადგილზე მიოთ. მაგრამ შენ მაინც რავი რატო? ბიჭო, კაი, ეხა პილოტა, შენ დაგაუწდა ხო ფრენა? არც იცი როგორ მუშაობს ისა თვითონავ. ერთადერთი შანსი გვაქვს შენ ძმაზე. შენი ძმის დახმარებით უნდა გავფრინდეთ. აი აქეთ არის, ხო აი სისხლი აქეთ მიყავს. მიდივარ. გიო, გიო, მიდი. ოპა, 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 ოპა. გამო. ოპა. ეს რა არის ბიჭო? თავში გაგისა. ის არის კი თავში აქ. ეს რა არის ბიჭო? პირველად ხედავ, აი კიდე ისრებია რაღაც. აი აბორიგენები, აბორიგენებს ხედავ უკვე. აი დროზე წავიდეთ, დროზე წავიდეთ. ვა! გიო, გიო. ვა, ვა, ვა. ეს რა არის? შევინებია. ვაიმე, გიო, გიო. ამას მსმენია. ამას მსენია. ახლოს არ უნდა მივახლო, ძაძლები არიან. როგორ მე შორიდან უნდა მოუვალო? ხო. აუ, მაგრამ რა უნდა? აი, ჭამო. გიო, ეს იდეა მაქვს, გიო. ბოუტო, მიხარით. ბოუტო რაკეთ. ბოუ, აი ბოუ. აი, დამტრეული, დამტრეული. დაი ისრები, ისრებიც აი დაიჭირე, ისრებიც დაიჭირე. ამას მოკლავდები. მიდი, ესროლე. სო, ერთი მოკლა მეორე. ოჩო, რა კარგად ისვრი, პილოტ. სო, აი ამ კიდე დარჩა, კიდე რამდენიმე დარჩა, ყველა მოკლათ. ამას ნენი ხედა. დაი, გზა გაგეხსნა. წამო დროზე და გავიქეცი, გავიქეცი. მალე წავედით. დროზე. რამდენი აბორიგენი? აუ, ხოი მე აბორიგენი. აბორიგენები სიბრელე კონძული. ჩემი დას არ დარი თქვენ. დროზე შეუტიეთ. სო, მოკლა დროზე. მალე. მოკალი. მეშინი აბორიგენების ვარ დავიკიდოთ. ვა, გამიჭედა, ვა. ჩემი ძმა დამებული. აუ, ერწო. სულად ვარ. დროზე გამო, დაგეხმარო. ეგ არის, მოიშორეთ უკვე. სო, ყველა მოიშორეთ, მიდით. ოპა. ვიპოვოთ პილოტ შენი ძმა. სად არის? ჩემი ძმა. შენი ძმა სადა? აქ რები არის. შენი ძმა. ვოუა. რებია. ოპა. ბუმერანგი, ბიჭო. მე კალენდარი მაქვს. კალენდარი? ეხა რომელია? ეხა არის? ეხა არის ისა. კალენდარი გოგ ბიჭო, დროში შეგულია. მოიცი, ყველა 7 აპრილის 8 საათია. ხო. აუ, ცუდი პილოტა, ცუდი ისა მაქვს შენთვის, ამბავი. შენი ძმა მოკვდა სამწუხაროდ. კარგი, მარტო დაქტოვე თუ პრობლემაა. წამოვი ბიჭო. აქ რამდენი ჩესტია, ე? საჭმელი ბიჭო. საჭმელი ბიჭო, ნახე რამდენი რამეა. ჩვენ ეს არ გვინდო და ძმას შიმშილი ტყდები და აქ ნახე რამდენი საჭმელი ყარია. რა სჭამდნენ ესე? რა სჭამდნენ ამდენი? გონი ეს იყო პორტი, საიდანაც მიქონდათ საჭმელი. თავარი იბაზა იყო. რამდენი აქ არა, თავარი არა, თავარი პორტი და თავარი სხვა რაღაცა. ბატონო პილოტ, 1 რაღაც 1 აპრილი 8 საათი, ჩემი ძმა.
კაი, კაი, გამო, გამო. ე, გიო, წავალ დავტოვოთ. დავტოვოთ. ერთი მანამდე თუ რამე. საჭველის, საჭველი, საჭველი, საჭველი არის. ქეთის მაქსიმუმ პრიზი. მე როგორც იცით, მაგრამ ჩემი ხელოსანი იყო. ხო, ალბათ ყველაც. საწოლის გავაძეთ და ეს რა არის, ბიჭო? ეს რა არის? ჩესტი მოტეხე, ჩესტი მოტეხე, ჩესტი მოტეხე. ე. ბიჭო, არა, აქ უკვე ასე რაღა. გა გაიგო რაღაცა ე? ჭა. ჭა. აი, ეს მგონი უკვე საერთოდ სხვა ისტორიაა. ვაი. აი, ბიჭებო, აბა. ჩახტეთ 1 2 3 3.